მე ვეზიარე სიძველის კანონს და მივეახლე სამყაროს კართან. თითქოს სიახლით შემომეგება წყლის ანარეკლში სამოთხის ხაზი. ბუნება ჩემთვის ახლობელია, სულის ნაწილი შთაგონებაა. ხეები ჩემთვის მეგობარია, რომ არ გამაჯდა ის მე არასდროს. მე ეხლა ხვდები ჩემს სიმარტოვეს. მე თან რომ სდევდა მთელი ცხოვრება, სულის წამალი მაშინ ღამ ნახე ბუნების ნაწილს რომ შეუერთდი. მე ეხლა ნახე, ეხლა ვიხილე. მე მეგობარი სამარაჯამოდ ამ ქვეყნად მხოლოდ ის მოევლინა, რომ დამანახოს სამყაროს სული. მე თავს ეხლა ვცნობ ადამიანად, როს მე შევერწყი მის ფოთოლცვენას. მე ეხლა თავს გრძნობ სამოთხის კართან, როს ბუნებისგან ვიგრძენი სითბო.